საქმის კურსი იწყებს პირდაპირ ეთერში მუშაობას. Საქართველოს ეროვნული ბანკი არა უზრუნველყოფილი სამომხმარებლო სესხების მაქსიმალურ ბადიონობას 4 წლამდე ზრდის. Ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებლის ნათია თურნავას განცხადებით, იმის გათვალისწინებით, რომ არა უზრუნველყოფილი სამომხმარებლო სესხების 2022 წელს დაფიქსირებული მაღალი ზრდის მაჩვენებელი შემცირებულია, ხოლო აქტივობა მდგრად დონეზე ნარჩუნდება. Მიმდინარე წლის 1 ნოემბრიდან ამ ტიპის სესხების მაქსიმალური ბადის ლიმიტი 3 წლიდან კვლავ 4 წლამდე გაიზრდება. Ფინანსური სტაბილურობის კომიტეტი მა დღეს კიდევ ერთი გადაწყვეტილება მიიღო, კერძოდ დოლარიზაციით გამოწეული რისკების შერბილების მიზნით, ეროვნული ბანკი დამატებით მოთხოვნას უწესებს რეგულირებულ ფინანსურ ინსტიტუტებს, რომ 2024 წლის 1 იანვრიდან იმ პირებზე, რომელთა ჯამური დავალიანება 300.000 ლარამდე იქნება, უცხოური ვალუტის ახალი სესხი მხოლოდ ჰეჯირებული სავალუტო რისკის პირობებში გასცენ. Საქართველოს ეროვნული ბანკი არა უზრუნველყოფილი სამომხმარებლო სესხების მაქსიმალურ ბადიანობას 4 წლამდე ზრდის. SEB-ის მიერ გატარებული ღონისძიებების ფონზე დოლარიზაცია მნიშვნელოვნად შემცირდა გასულ წლებში, თუმცა ეს უკანასკნელი და მასთან დაკავშირებული სტრუქტურული რისკები ფინანსური სექტორისთვის ერთ-ერთ მთავარ გამოწვევად რჩება. Dolarizației გამოწვეული რისკების შერბილების მიზნით, ეროვნული ბანკი დამატებით მოთხოვნას უწესებს რეგულირებულ ფინანსურ ინსტიტუტებს, რომ 2024 წლის 1 იანვრიდან იმ პირებზე, რომელთა ჯამური დავალიანება 300.000 ლარამდე იქნება, უცხოური ვალუტის ახალი სესხი გასცენ მხოლოდ ჰეჯირებული სავალუტო რისკის პირობებში. Ამასთან, დოლარიზაციით გამოწვეული სტრუქტურული რისკების მიტიგაციისთვის ეროვნული ბანკი საბანკო სექტორთან თანამშრომლობით გრძელვადიან გეგმაზეც აქტიურად მუშაობს. Შემდგომი ცვლილებების განხორციელებისას კვლავაც მაქსიმალურად იქნება გათვალისწინებული საკრედიტო აქტივობაზე შესაძლო გავლენა. BMG-ის მთავარი რედაქტორი თელარა გელანტია ესწრება ბრიფინგს ეროვნულ ბანკში და ნათია თურნავას განცხადებებით შემდეგ გამოშვებებში შემოგვიერთდება. Parlamentul დღეს პრეზიდენტის იმპიჩმენტის პროცესი იწყებს Salome Zurabishvili's იმპიჩმენტის წესით თანამდებობიდან გადაყენების საკითხის განხილვისა და კენჩისხრის ბადის განსაზღვრის დადგენილება პარლამენტმა გუშინ მიიღო. Პროცესი, რომელსაც თავად პრეზიდენტიც ესწრება, წინ უსწრებდა განხილვა საკონსტიტუციო სასამართლოში. Სასამართლო მიიჩნია, რომ მთავრობის თანხმობის გარეშე პრეზიდენტის ევროპაში ვიზიტებით კონსტიტუცია დაირღვა. პრეზიდენტის იმპიჩმენტისთვის კანონმდებლების 100 ხმა საჭირო, რომელიც მართველ გუნდს არ გააჩნია. ოპოზიცია აცხადებს, რომ კენჩისხრაში მონაწილეობას არ მიიღებს. Საქართველოს რეფორმების იმპულსის შესანარჩუნებლად მსოფლიო ბანკმა დღეს საქართველოსთვის მომზადებული სისტემატური დიაგნოსტიკური კვლევის ანგარიში წარადგინა, რომელიც ქვეყანაში არსებულ ვითარებას ასახავს. მსოფლიო ბანკის შეფასებით საქართველოში სიღარიბის კლების ტემპი ბოლო წლებში შენელებულია და მნიშვნელოვან გამოწვევად რჩება მაღალი ხარისხის სამუშაო ადგილების შექმნაც. კვლევაში მსოფლიო ბანკი მიუთითებს, რომ ბიზნესის პროდუქტიულობა ისევ უცვლელია, რაც დასაქმების შესაძლებლობებს აფერხებს. აღმოსავლეთ ევროპისა და ცენტრალური აზიის სხვა ქვეყნებთან შედარებით საქართველო ძალიან კარგად და სისტემატიურად იზრდება. საქართველო გაუმკლავდა რამდენიმე შოკს და პრობლემას, მათ შორის COVID-19. თუმცა ვხედავთ, რომ მოსახლეობისთვის ხარისხიანი სამუშაო ადგილების შექმნა ჯერაც პრობლემაა და ეს მნიშვნელოვანი დაბრკოლება იქნება ქვეყნის ეკონომიკური ზრდის დაჩქარების მიმართულებით. სიღარიბესთან ბრძოლის კუთხით მნიშვნელოვანია განათლების ხარისხის ამაღლება. მსოფლიო ბანკი მნიშვნელოვნად არის ჩართული ამ პროცესში და გვაქვს ადამიანური კაპიტალის მიმართულებით პროგრამაც. განათლების შედეგები ოპტიმალური არ არის ადამიანებს, რომლებიც უნივერსიტეტს ამთავრებენ, არ აქვთ შესაბამისი უნარები, რომლებსაც ბაზარი ითხოვს. ამგვარად, თუ ეს პროგრამები ბაზრისთვის უფრო რელევანტური გახდება, ადამიანები უფრო მზად იქნებიან, უკეთეს სამსახურებში იმუშავებენ და უკეთეს ხელფასებს მიიღებენ. Რა გამოწვევები აქვს საქართველოს სიღარიბის დასაძლევად და როგორი უნდა იყოს მთავრობის პოლიტიკა? გიგა ბენია ესწრება კვლევის წარდგენას და დეტალებს მომდევნო გამოშვებებში გაგვაცნობს. Თბილისის მერია დიდი ლილოს ნაგავსაყრელზე გაზშემკრების სისტემის მოწყობაზე ტენდერს გამოაცხადებს. Როგორც თბილისის მერმა კახა კალაძემ განაცხადა, პროექტი, რომელიც ნარჩენების განსათავსებელი უჯრების გადახურვას და გაზის შეგროვებას ითვალისწინებს, ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის მხარდაჭერით ხორციელდება. კალაძის თქმით, პროექტს წინ უძღვის კვლევა, რომელიც დეკემბერში დასრულდება. ამის შემდეგ კი შესაძლებელი იქნება გაზშემკრების სისტემის მოწყობაზე ტენდერი გამოცხადდეს. Აღნიშნული პროექტი მოიცავს ნარჩენების განსათავსებელი უჯრედების საბოლოო გადახურვასა და
უკვე მოქმედით უდახურული უჯრედებიდან მეთანის გაზის შეგროვებას, IBRD-ის დედაქალაქს დაუქირავა საერთაშორისო საკონსულტაციო და საინჟინრო კომპანია Enviroplan SEA, რომლის კონსულტანტებმაც ევროპული სტანდარტების შესაბამისად ჩაატარეს ყველა საჭირო კვლევა, რაც აუცილებელი იყო. Compania მიმდინარე წლის დეკემბერში დაასრულებს პროექტზე მუშაობას, რომლის საფუძველზე უკვე გამოცხადდება გაზ შემკრების სისტემისა და გაზის უტილიზაციის შესახებ ტენდერი საერთაშორისო წესებისა და პირობების დაცვით. Ტენდერის დასრულების შემდეგ კი უკვე დაიწყება უშუალოდ პროექტის განხორციელება. Riohesis დადგმული სიმძლავრე 3 მეგავატით გაიზარდა. Energopro Georgia generaciis მონაცემებით წარმატებით დასრულდა Riohesis რეკონსტრუქციის შემდგომი ეტაპი. Შეიცვალა და დამონტაჟდა ახალი ძალოვანი ტრანსფორმატორი. Riohesis რეაბილიტაციის ამ პროექტში, რომელიც ახალი ტრანსფორმატორის გარდა გენერატორის სრულ რეაბილიტაციას გულისხმობს, კომპანიამ 8 მილიონ ლარამდე ინვესტიცია განახორციელა. Კომპანიაში განმარტავენ, რომ გარდა იმისა, რომ გაიზარდა ჰესის დადგმული სიმძლავრე, გაიზარდა მისი მუშაობის საიმედოობაც. Construcția reabilitației să se amșoabe companii sunt plăbelă și arsebul schva hesebzeți activ urat mim din areos. Oria ta schva vețes, Rio Heși Dantavda, neori agregatis reabilitației. Rodesați generatorii sunt activ urat mim din areos, tonim de megawati dan, gaizadat, cutun de megawati. Am dat în satul Rogahta, numerii ori transmutorii sunt doris gazda. Ce mai compania, ce ucreta, ahadit, transmutatori, ძალოვანი ტრანსფორმატორი, რომლის სიმძლავრე არის 20 მეგავატ ამპერი. Რომელიც მოგცემს საშუალებას ეს სიმძლავრის მაქსიმალურად გამოყენების. Საქმის კურსი ამ დროისთვის დასრულებულია, ეთერში ბრუნდებით 13 საათსა და 40 წუთზე დროებით.